საღამო მშვიდობისა ძვირფასო მეგობრებო, სპეციალური გამოშვებით შემოდივარ პირდაპირ ეთერში. დღეს ჩემი სტუმარია ბატონი კახა წიქარიშვილი, იგი გახლავთ კანცელარიასთან რომ ეხლა აქცია მიდის, საპროტესტო აქცია, აი ავადმყოფი ბავშვების მშობლები, ერთ-ერთი მშობელია, ერთ-ერთი ბავშვის მშობელი და დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ბატონო კახა, რომ მობრძანდით გადაცემაში, ყველას აინტერესებს და განსაკუთრებით ასევე ჩვენ არ გეგონოთ რომ ძალიან ვაკვირდებით და უყურებთ უბრალოდ გუშინაც ვისაუბრეთ ჩვენ, თუ საჭირო გახდება ნებისმიერ დროს ქართველთა დიდი გაერთიანება თქვენს გვერდით დადგება ბავშვების და მშობლების მხარეს აუცილებლად. ეხლა მე მინდა პირველი კითხვით მოგმართოთ. ეხლა იმ წუთშიც კოკის პირული წვიმაა და ვიცი რომ იქ არ აძლევენ საშუალებას და ისე ღია ცის ქვეშ დგანან, კარავი რო გაშალონ ამის უფლებას არ აძლევენ. ესეთი მდგომარეობა იყო მეგობრებო მაშინაც თავის დროზე, როცა მაღაროელმა ჭიათურელებმა ესე იგი აქცია მოაწყეს მან, გაფიცვა უფრო სწორედ შიმშილობდნენ სამი ადამიანი და ისინი სულ წვიმები დაემთხვა მაშინ და სულ წვიმაში იდგნენ და არაფრით არ მისცა საშუალება აი ამ ხელისუფლებამ რომ რაღაცა შეფარებოდნენ და როგორც მაშინ ერთმა ადამიანმა, არ ვიცი ახლა ორი კვირა შიმშილობდნენ თუ რა იყო მანდ იქიდან წამოსული მოშიმშილეები, ერთმა ადამიანმა არ გამოხედა გარეთ. დღესაც მე როგორც ვიცი ორი კვირაა უკვე იქ ხართ ხო? და არც ერთი ადამიანს დღემდე კანცელარიიდან აი რაღაცა არ უკითხავს რომ რა გიჭირთ ხალხო, რა არის, რა პრობლემები გაქვთ და ასე შემდეგ. ეს არის ანტიადამიანური ქმედება, აქ უკვე პოლიტიკა კი არა, საერთოდ ადამიანი ჯერ უნდა აღიზარდოს საზოგადოებაში, ოჯახში და რაღაცა პირველ რიგში უნდა ქონდეს შესაბამისი კულტურა და ადამიანობა. როდესაც არც კულტურა გაქვს, არც როგორ შეიძლება ეგეთი ადამიანი ან მორწმუნე იყოს, ან გული შესტკივდეს ვიღაცის გაჭირვებაზე, შენ ზიხარი იქ ეხლა ალხეინად იმაში, კაბინეტში და ხალხი დგას ეს ავადმყოფი ბავშვის მშობლები წვიმაში ტქებში და ერთ ადამიანს არ გაუჩნდა გამოვიდნენ და სოლიდარობა გამოუხატონ, არ კითხონ რაღაცა რა გიჭირთ, ან შეიყვანონ იქ სადაც წვიმა არ არის ხო შენობაში. ნუ ეს არის ანტიადამიანური ქმედება, მე ასე დავარქმევ და აი ამათ არანაირი მორალური უფლება აღარ აქვთ ასეთი ქცევების შემდეგ ხელისუფლებაში იყვნენ. ყოველი დღე არის ქვეყნისთვის დამანგრეველი ასეთი ხელისუფლების ყოფნა ქვეყანაში. მე პირველ რიგში მინდა შეკითხვით გადმოვიდე ბატონო კახა, ძირითადად აი რა მდგომარეობა და რას ითხოვთ? მოდით რატომ იცით? რაღაცა მეც ვიცი, მაგრამ საზოგადოებას რომ აუხსნათ, ფართო საზოგადოებას. დიახ, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ესე იგი, ეს არის დაავადება, რომელიც ასე ვთქვათ, დიუშენის კუნთოვანი დისტროფია. ეს დაავადება არის გენეტიკური დაავადება, რომელიც გამოიხატება კუნთების დასუსტებაში, ბავშვობის ასაკიდან. კუნთს არ მიეწოდება სიცი და დისტროფინი, რის გამოც ის იწყებს განლევას და გადაიქცევა ცხიმოვან ქსოვილად. ანუ კუნთი უქრება ადამიანს. ეს კუნთები ქრება ჯერ ქვედა კიდურებიდან მოდის და მერე ამოდის ზედა კიდურებში. შესაბამისად, დიუშენის დისტროფიის დროს ანუ ყოველგვარი ჩარევის გარეშე, ყოველგვარი მკურნალობის ან ჩარევის გარეშე თუ განვითარდა ბავშვის მდგომარეობა, საშუალოდ, ესე იგი 10, 11, 12 წლის ასაკიდან ბავშვი ჯდება ეთრში. სადღაც 17-18 წლის ასაკიდან მას უკვე ზედა კიდურების პრობლემები აქვს, ანუ ხელს ვეღარ, ჭიქის ხელში და დაჭერა აღარ შეუძლია, საჭმელს თვითონ ვეღარ ჭამს. და უკვე 20 წლის ზემოთ ეწყება და ზოგჯერ შემთხვევაში 20 წლის ქვემოთ ეწყება სუნთქვის პრობლემები და შემდგომ გულის პრობლემები, ნუ შეიძლება პარალელურად გულის პრობლემები და აი ეს დაავადებას აქვს ფატალური შედეგი 20-დან 30 წლამდე. ბუნებრივი გაგრძელება ამ დაავადების ასეთი არის და ესე იგი. ეს 150 წელია რაც ეს თითქმის ნუ მეტია ეს დაავადება რაც აღმოაჩინეს, მაგრამ დღემდე წამალი არ იქნა დღემდე წამალი არ არის აღმოჩენილი ამ დაავადების, მაგრამ თან ბოლო პერიოდის 5-6 წლის და 10 წლის განმავლობაში შემუშავდა თანამედროვე პრეპარატები, რომლებსაც შეუძლიათ შეანელონ ეს ამ დაავადების პროგრესირება და თან არ ქონდეთ ის მავნე გვერდითი ეფექტები, რაც აქვს სტეროიდებს. სტეროიდებით ხდება დღემდე მკურნალობა მსოფლიოში, მათ შორის საქართველოში, მაგრამ სტეროიდებს აქვთ მავნე ეფექტები, კერძოდ ეს არის ბავშვის გასუქება, ძვლის პრობლემა, ესე იგი ზრდა აღარ ხდება, ზრდის პროცესი ფერხდება, გულის პრობლემა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მხედველობის და ასე შემდეგ. მოკლედ, დღეს არის მედიკამენტები, რომლებიც უკვე მოხმარებაშია თანამედროვე მსოფლიოში და ჩვენ ვსაუბრობთ განსაკუთრებით ოთხ მედიკამენტზე. ოთხ მედიკამენტზე, რომელთანაც პირველი ორი არის რეგისტრირებული და აპრობირებული ამერიკის შეერთებული შტატების წამლების და სურსათის სააგენტოს მიერ და დანარჩენი ორი რეგისტრირებულია როგორც ამერიკული, ესე ევროპული ორგანიზაციების მიერ. აი ამ ოთხ მედიკამენტზე არის ახლა დღეს დისკუსია, ძირითადად, ნუ მეხუთეს აღარ შევეხები, ძირითადად დისკუსია, რაზედაც ჯანდაცვის მინისტრმა ასევე ისაუბრა თავის გამოსვლაში. მედიკამენტები, ხო, ეხლა მე რა მინდა ვთქვა. ესე იგი, ჯანდაცვის მინისტრი ამბობს განსაკუთრებით, როდესაც საუბრობს ამ მედიკამენტებზე, იწყებს მავნე შედეგებით. ამბობს, რომ ფატალური შედეგები აქვს ამ მედიკამენტებს და განსაკუთრებით, ნუ მოყავსელევიდისის მაგალითი და ეხლა საქმე რაშია, იცით, რომ თუნდაც ის მედიკამენტი, რომელიც არის გენური თერაპია, მაგას აქვს შესაძლო ფატალური შედეგი, მაგრამ ეს არის 800-დან 2-3 შემთხვევა. მაშინ როცა თანამედროვე ფარმაცევტიკაში არიან მედიკამენტები, რომელსაც 100-დან 2, 3 და 5 ადამიანი კვდება. ანუ არის ეს მედიკამენტები, მაგალითად კიბოს საწინააღმდეგო, იქ რაღაც გულსიზარდა დაავადებების და ასე შემდეგ, კანის და არის მედიკამენტები, სადაც ფატალური შედეგები შესაძლო აქვს და პაციენტი თავის თავზე იღებს რისკს. და რაც უფრო მომაკვდინე, რაც უფრო ესე იგი საშიში და მძიმეა დაავადება, მით უფრო დაიშვება ასეთი მედიკამენტები ბაზარზე. მედიკამენტები, რომლებსაც შეიძლება ადამიანის სიკვდილი გამოიწვიოს, მაგრამ ეს რისკი არსებობს და პაციენტი იღებს თავის თავზე ამის რისკს. და რაც შეეხება ეხლა ამ ელევიდისის შემთხვევაში, ეხლა 800-დან 3 თუ 4 შემთხვევა თუ გინდა, ხო, 5 თუ გინდა 5 იყოს, არ არის ისეთი სერიოზული მაჩვენებელი, რომ ამის გამოყენებაზე უარი თქვას პაციენტმა. ხო, ეს პაციენტის არჩევანია, ხო? და გარდა ამისა, მნიშვნელოვანი საკითხი არის ასევე ამ მედიკამენტ, მათი ფასი. ფასი არის მნიშვნელოვანი. ყველაზე ძვირი მედიკამენტი არის ეს ელევიდისი, რომელიც 3 მილიონი დოლარის ფარგლებში ღირს და ყველაზე იაფი არის ვამოროლონი, რომელიც ღირს 6000 ევრო თვეში, 6000-დან 10000 ევრომდე თვეში. ჩვენ ოთხივეს ვითხოვთ და იმიტომ რომ სხვადასხვა ბავშვზე სხვადასხვა მედიკამენტი მიდის, მაგრამ არიან მედიკამენტები, რომელიც ყველაზე მიდის. მაგალითად, ბოლო ორი მედიკამენტი ყველა ბავშვზე მიდის. ეხლა რაშია საქმე? სულ ამდენი ბავშვია? სულ არის დაახლოებით 100 ბავშვი. საქართველოში. კი, დაახლოებით 100 ბავშვი. ეხლა რაშია საქმე? როდესაც ეს ჯანდაცვის მინისტრი სარჯულაძე საუბრობს იმაზე, რომ ეფექტი ნაკლებია ამ წამლების და ანუ საფრთხის შემცველი და ასე შემდეგ. ამ წამლების, ეს წამლები უკვე მოხმარებაშია. მათ კლინიკური კვლევების სტადია გაიარეს, აპრობირება მოხდა სააგენტოების მიერ და უკვე მოხმარებაშია. თან დადასტურებულია, რომ სტატისტიკურად ეს წამლები იწვევენ სიცოცხლის გახანგრძლივებას. 5 წლით, 6 წლით, 7 წლით და მეტი ვადით. თუ გინდა 4 წელი იყოს. თუ გინდა 3 წელი იყოს. ეხლა, როდესაც სარჯოლაძე მოხმარებაში ყველა ქვეყანაშია, არა? მოხმარებაში ბევრგან არის, მაგრამ სახელმწიფო დაფინანსება არ არის ბევრგან. მე როგორც ვიცი, აფინანსებს სამი ქვეყანა ჯერჯერობით, ესპანეთი, იტალია და ის რომელია კიდე ვიცი, შოტლანდია. კი ბატონო, კი ბატონო. კი. დაფინანსება, სახელმწიფო დაფინანსება შედარებით, მაგრამ შედარებით ნაკლებია და ნაკლებად გავრცელებულია, მაგრამ ეს არის ესე იგი სხვადასხვა სქემები, დაზღვევით მაგალითად გერმანიაში დაზღვევა ფარავს. და როდესაც ვსაუბრობთ ეხლა ამ მედიკამენტების ეფექტურობაზე, სტატისტიკურად ხო, 100 ბავშვი რო მიიღებს მედიკამენტს, იქ უკვე სტატისტიკურად დადასტურებულია, რომ გამოიწვევს სიცოცხლის ხანგრძლივობის გაზრდას 5 წლით, 6 წლით და მეტი ვადით. ეს ვადა ჩვენ გვჭირდება რისთვის? რომ შემდგომ იქნებ ახალი მედიკამენტი შემოვიდეს, რომ ბავშვს შემდგომ მოესწროს ახალი მედიკამენტი. ანუ ეს არის რბოლა, მარათონია ეს. მარათონია, სადაც ფინიშამდე უნდა მიასწრო, აი რაღაც იმამდე, რაღაც ნიშნულამდე უნდა მიხვიდე ამ დროში. თუ ვერ მიხვედი, მაშინ უკვე ჩაგითრევს ეს დაავადება და უკან და ახალი მედიკამენტი, ახალი წამალი ვეღარ გიშვერის. ანუ ეს არის მარათონი. ეხლა ეს ხელისუფლება რო იძახის, რომ ჩვენ ვიკვლევთ და ჩვენ ჯერ კიდევ ვსწავლობთ და ასე შემდეგ. რა სწავლობს? 2 წელია სწავლობს კაცო. რა სწავლა ჭირდება ამას? რა არის ამდენი სასწავლი, რომ ორი წელია სწავლობ? შეისწავლონ კაცო, ესენი არც წამალს მოიგონებენ და ამათ სადამ. და ამასობაში სანამ ესენი სწავლობენ, რა ხდება იცით? სანამ ესენი სწავლობენ მანამდე ის ბავშვები, რომლებსაც დღეს არიან ფეხზე მოსიარულე და უკვე გადადიან ესეთ ეტლისკენ მიდიან უკვე, ის ბავშვები გადავლენ ეტლში. ეტლიდან მერე ბავშვი ფეხზე ვეღარ დადგება. ამისი შანსი უახლოეს მომავალში ნაკლები დაბალია. უახლოეს მომავალში ეს ძალიან ის არის, რა ქვია, ნაკლებად სავარაუდოა, რომ ეტლიდან ეტლში ჩამჯდარი ბავშვი რაიმე ახალმა მედიკამენტმა ფეხზე წამოაყენოს. და ბავშვი, რომელიც უკვე სუნთქვის პრობლემებით არის, იმას უკვე იმისი უკან მოტრიალება ასევე ძნელია. შესაბამისად, იცი რა ხდება მშობლებში? მშობლებში ხდება ესეთი რამე, მშობელი ნატრულობს, მშობელი რომელიც ხო, აი მშობელი რომლის შვილის დადის ნატრულობს, რომ არ მინდა სირბილი, მე არ დავეძებ ჩემ ბავშვის სირბილს, ოღონდაც იაროს. ის მშობელი, რომლის ბავშვიც დადის, ის ამბობს, ის მშობელი, რომლის ბავშვიც დადის, მაგრამ კიბეებზე ვერ ადის, ის ამბობს, რომ არ მინდა კიბეებზე ასვლა, ოღონდაც სიარული შეძლოს. ის მშობელი, რომელიც ბავშვიც ეტლშია, ის მშობელი ამბობს, რომ აღარ დავეძებ სიარულს, ოღონდაც ეტლში იყოს და დიდხანს იცოცხლოს. ის მშობელი, რომლის ბავშვიც დაწოლილია, ის მშობელი ნატრულობს, რომ არ დავეძებ ეტლში ჯდომას, ოღონდაც იცოცხლოს და დაწოლილი იყოს. აი ესეთ მდგომარეობა არის მშობლებში. ჯანდაცვის მინისტრი, საიდან გპასუხობთ თქვენ ამას? იყო თქვენთან მოსული? გაგესაუბრათ? არა, ჯანდაცვის მინისტრთან ვიყავით დაახლოებით 2 თვის წინ, ბოლოს შეხვედრა შედგა და რასაც ამბობს დღემდე, იგივე თქვა, რომ ჩვენ ვსწავლობთ, ჩვენ შევისწავლით, ჩვენ ვაგრძელებთ ინფორმაციის მიღებას და ეს იყო და ეს რა ერთადერთი ახლა რაც ბოლო ერთი კვირის წინ გამოაცხადა იყო გამოკვლევები უფასო, ანუ დაფინანსება პერიოდული გამოკვლევების, რომელიც არის აუცილებელი, იმიტომ რომ ამ დაავადების მართვა სჭირდება მრავალმხრივი გამოკვლევები წელიწადში ორჯერ მაინც. და ეს უნდა გაკეთდეს პროფესიონალების მიერ, უნდა გაკეთდეს აპარატურით და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამიტომ მართვა საჭიროებს პერიოდულ კვლევებს და ესეც კი დღეს მშობლებისთვის არის ხელმიუწვდომელი, იმიტომ რომ ჯერ ერთი არ არის ასე თავმოყრილად ეს ერთად და მერე მეორე ფინანსურად არის ძალიან რთული ტვირთი. აი ვთქვათ და სახელმწიფო თანახმა გახდა და ჩამოვიდა ეს წამლები. აი მერე რა ხდება, მე მაინტერესებს ესეთი კითხვა დაგისვათ. ამ წამლის მიღების დროს საჭიროა თუ არა ექიმი სპეციალისტი, რომელიც აუცილებლად აკონტროლებს, რომ უკუჩვენება არ გამოიწვიოს ან რაღაცა და რაღაცა ის არ იყოს და გვყავს ჩვენ ეგ სპეციალისტები საქართველოში. გააჩნიათ მედიკამენტს გააჩნია. აი მაგალითად იმ გენურ თერაპიაზე. თქვენ რასაც ითხოვთ. ხო, არა, გააჩნია ეგ ხო ოთხი მედიკამენტი. აი მაგალითად გენურ თერაპიას სჭირდება ესე იგი სპეციალური სპეციალიზაცია, ანუ სპეციალისტების რომელიც ჩვენ არ გვყავს. რომელიც გადამზადება ჭირდება. თუ არ გადაამზადე არც გეყოლება. ჭირდება შესაბამისი მატერიალური ბაზა, ჭირდება სპეციალისტების გუნდი და ასე შემდეგ. მაგრამ ეხლა მე გეტყვით ასეთ რამეს. აი იქ უყურეთ, ძალიან გთხოვთ კამერას. კი, მაგრამ მე გეტყვით ასეთ რამეს, რომ ის ბავშვები, რომლებსაც შეიძლება ამ მედიკამენტმა გაუხანგრიოს სიარული და ცხოვრება, გენური თერაპიაზეა საუბარი, 3 მილიონი რო არის, ხო? კი. რომ შეირჩეს რამდენიმე ბავშვი, რომლისთვისაც ყველაზე უფრო ეფექტურია ეს გენური თერაპია და გაიგზავნოს შესაბამის ქვეყანას სახელმწიფო ხარჯებით. ოთხი ბავშვი მაგალითად გაიგზავნოს იმ ქვეყანაში. არაბეთში კეთდება მაგალითად, იმაში დუბაიში კეთდება ეს გენური თერაპია და სხვა ქვეყნებში ახლო-მახლოში არის. და იქ გააგზავნოს სახელმწიფომ, შეარჩიოს ოთხი ბავშვი მაგალითად ყველაზე უფრო რომელსაც უდგება ეს გენური თერაპია და გააგზავნოს. ჩვენ ამაზეც თანახმოვართ. და დანარჩენებს შეხვდეთ მაგალითად ის სხვა მედიკამენტები, რომლებიც აქ შეიძლება გამოიყენებული იქნას იგივე ვამოროლონი, ჯივინოსტატი. ასე შემდეგ და ეს ეგზონების გამოტოვება. ხო, მე ვკითხულობდი თუ რატომ არის ესე ძვირი, რადგან იშვიათი ავადმყოფობაა და მოთხოვნა ბაზარზე ცოტაა, ამიტომ ეს წამლები ძალიან ძვირი ღირს. მაგრამ აქ სიძვირეზე აღარ არის ლაპარაკი, როდესაც არ უნდა იყოს საერთოდ ამაზე ლაპარაკი, როდესაც ბავშვების სიცოცხლეს ეხება და მთავარი ის არის, რომ ეს ანელებს ამ პროცესს, ავადმყოფობის პროცესს და უხანგრძლივებს ბავშს სიცოცხლეს და ამასობაში უკვე იქ მიდის ამ მედიკამენტების ბაზაზე მუშაობა, რომ შეიძლება განკურნებადიც გახდეს მალე, ხო? ამასობაში თუ განკურნებადი გახდება და ვთქვათ 2-3 წელიწადში ეს წამალიც უკვე შეიქმნება, მანამდე ხო უნდა მიხვიდე და აი ეს ზუსტად ის მომენტია, როდესაც აი ამ წამლით შეიძლება ბავშვებს სიცოცხლე გაუხანგრძლივდეს. კი ბატონო. და რა ვიცი, არ დატოვებდნენ არც ერთ ქვეყანას ალბათ ჩვენი მაღალჩინოსნები, ღმერთმა ყველა დაიფაროს, მათ რომ ყავდეთ ხო ესეთი ავადმყოფი ოჯახში, ყველაფერს გააკეთებდნენ და აუცილებლად. რატომ აი ეხლა ჩვენ რომ მილიონერები გვყავს ხო? მათ რომ ეს დაავადება ჭირდეთ, ისინი მაშინვე გადააფრენდნენ შესაბამის კლინიკებში ამ ბავშვებს და ისინი არ იტყოდნენ რომ ვაიმე შეიძლება უსაფრთხოების პრობლემა. სარჯვალაძესავით ნამდვილად არ ისაუბრებდნენ. სარჯვალაძესავით ისინი არ რაც შეეხება უსაფრთხოებას, ის არის მშობლის გადასაწყვეტია ეს ეხლა. ის გარისკავს თუ არა, რომ 4-ში 1 ბავშვი თუ 3-ში 1 ხო, შანსი შანსი იყოს, კი. და მერე მაგას მართვა ჭირდება იქ, ადგილზე ჭირდება სერიოზული სპეციალისტების დაკვირვება, შემოწმება და ასე შემდეგ. მაგას დამატებითი ხარჯები აქვს რასაკვირველია. აი რა მაინტერესებს იცი ბატონო კახა. ეხლა ეს დაავადება მარტო ჩვენთან ხომ არ არის, ხომ არის ვთქვათ აზერბაიჯანში, სომხეთში. ვიყავით აზერბაიჯანში. იქ რა მდგომარეობაა? აი ეგ მაინტერესებს, იქ ჩვენზე უარესი, აზერბაიჯანში ჩვენზე უარესი მდგომარეობაა. ანუ ჩვენ მშობლები არა სახელმწიფო იქ ანუ მშობლები იქ მშობლებიც კი თვითორგანიზებული არ არიან ისე კარგად როგორც ჩვენ. და სახელმწიფოსთან არ აქვთ ის არ ქონიათ იმ დოზის კომუნიკაცია, როგორც ჩვენ უფრო მაღალი დოზის კომუნიკაცია ქონა სახელმწიფო. მართალია ვერაფერი ვქენით, ერთადერთი იყო ის, რომ შეშიმულ პირების სტატუსი მიეცათ ამ ბავშვებს დიაგნოზისთანავე, ერთადერთი ეგ მივიღეთ შედეგად. და სხვა ეხლა, ნუ ახლა ინდივიდუალური ქეისები, მაგალითად სად ლიფტის დაყენება სადარბაზოში ან ამ აპარატურის შეძენა, ესენი შეიძლება დააფინანსოს ადგილობრივმა მერიებმა, მაგრამ ეს ხდება ინდივიდუალური მიმართვის შემთხვევაში და ნუ ამას ბევრი რაღაცა ჭირდება, კურსლები და რაღაცა ჭირდება, მაგრამ რაც შეეხება მკურნალობას, აზერბაიჯანშიც არ აქვთ უკეთესი მდგომარეობა. აი ვინმე თუ იყო ან პოლიტიკოსი ან ვინმე, ვთქვათ, ან მოქმედი რო არ არის, მოქმედები უფრო არ მოდიან და ან მოქმედი რო არ არის, თუ ვინმე იყო, რომელმაც თანადგომა გამოგიცხადათ. პოლიტიკოსები, კი, მოდიან პერიოდულად პოლიტიკოსები. კონკრეტულად თუ შეგიძლიათ ვინმე. ნუ, რა ვიცი ახლა ლევან ცუცქირიძე იყო მაგალითად ჩვენ აქციაზე, ეს თავისუფლების მოედანი იყვნენ ახლებიდან თუ არ ვცდები, იყვნენ ამ კოალიციიდან. ქალებმა გაათენეს ხანე. ქალმა პოლიტიკოსებმა გაათენეს. ყოფილი დიდი პოლიტიკოსები არავინ? ყოფილი ვინ იყო ვერ გეტყვით ახლა. შეიძლება იყო, იმიტომ მე ხო 24 საათი იქ არა ვარ. სალომე ზურაბიშვილზეც გავიგე რომ მარშებზე დადის. ჩვენ მარშზე, მე მგონი ჩვენ მარშზე იყო, შეიძლება იყო ჩვენ მარშზე. იქ იყო. ჩვენ ხო შაბათის მარში. და თვითონ რას იტყოდა სალომე ზურაბიშვილი, რას ამბობდა? ნუ ხაზს გიჭერდა. კი, რასაკვირველია რა, კი. და მე რა მიკვირს, იცი ეს ხო ახალი არ არის ეს ამბავი და მე ცოტა მაგას სხვა თვალით შევხედე ამ მომენტს, იმიტომ რომ რაღაც აი პოლიტიკოსებმა იციან ხოლმე ესეთი ქცევები აქვთ მათ. რომ ესე იგი თვითონ რო აღარ არის უკვე ხელისუფლებაში, მერე უკვე ყველაფერს გათხედავს ხო და სხვანაირად ხედავს, თვალებს გაახელე ხოლმე და სალომე ზურაბიშვილი ხო იყო პრეზიდენტი და საფრანგეთში მით უმეტეს ხო იქიდან ეს წამლები. ჩვენ მაგ დროს ეხლა რო არ ეს დავაბრალოთ ადამიანს, ჩვენ მაგ დროს არა, რატო შესანიშნავი ის ქონდა ურთიერთობა მაგას. ხო, ჩვენ არ ქონია მაგ თემაზე სალომეს დროს კომუნიკაცია ხელისუფლებასთან, ჩვენ მშობლები გავერთიანდით, სადღაც 2 წლის წინ დავიწყეთ ერთობლივი მოქმედება. მანამდე საერთოდ ერთმანეთსაც არ ვიცნობდით, სახელმწიფოსთანაც რამე განსაკუთრებული ურთიერთობა არ გვქონდა და ასე რომ მაგას ვერ დავაბრალებთ. ხო, ეხლა მე რამდენიმე ადამიანს გავესაუბრე კიდევ და ესეთი რაღაცა მითხრეს, რომ ეს დაავადება ისეთია, რომ ესე იგი ძალიან კარგია ამ დაავადებისთვის ფიზიო ვარჯიშები. კი. კარგია ასევე ცურვა. ცურვა. თან კიდევ მე ეხლა ისიც გავიგე, რომ. ის რო არის ვიზიტი ექიმთან, თუ იყო აქამდე 100 ლარი, ახლა მგონი 300 ლარი გავუხდით. კი, გაძვირდა. აი ამის მოთხოვნა თუ დაუყენეთ მთავრობას, ესეც წამალი ხო არ არის? აი ამის რო, აი ამ კუთხით მაინც რო აბსოლუტურად კომფორტი ქონდეთ ბავშვებს, ფიზიო ვარჯიშებიც ქონდეთ, რა ქვია, ცურვაზე იყოს რაღაცა კომპლექსი, რომ ბავშვები მიიყვანოთ და იმას ქნათ იქ, ასევე აი უფასო რო იყოს და ხელი შეუწყონ მშობლებს, რომ კონსულტაციები აბსოლუტურად იყო როგორ არა, ეგენი მინისტრთან შეხვედრაზე ის რომ აბარა მინისტრთან შეხვედრაზე ისმებოდა ეგ საკითხები და შედეგი არის ის, რომ რაღაც ინდივიდუალურად ეხლა ამ ბოლო დროს, როდესაც უკვე შევაწუხეთ ჩვენი საჯარო გამოსვლებით, ნუ სათითაოდ დავუკავშირდნენ ოჯახებს და შეთავაზეს გარკვეული სერვისები, მაგრამ აქ უკვე მეორე პრობლემაა რა, რომ ჩვენ ესე იგი მშობლები ერთიანად ვითხოვთ ამ ყველაფერს და თუ ანუ სახელმწიფო რომ მოდის ამ კომუნიკაციაზე, ეს მთლიანი პაკეტი უნდა იყოს, ყველაფერი უნდა შევიდეს ამ პაკეტში, თავის წამლიან, თავის მკურნალობიან კვლევებიც და ასე შემდეგ. ეხლა რაც გამოაცხადა სამინისტრომ მაგალითად იყო, რომ კვლევებს დაგიფინანსებთო, ეს ხო იყო. რაც შეეხება დანარჩენებს, კიდე მაგის გარდა ბევრი რაღაცები. არა, გავიგე. ბევრი პრობლემები გვაქვს კიდე. თუნდაც ხო, ამწე აპარატები, სასუნთქი აპარატები, პანდუსები, აი ახლა ბიჭი არის მაგალითად. აი მე რას ვამბობ, კონკრეტულად რომ დაუყენოთ მთავრობას, რომ აი ესეც გვაინტერესებს, ხო ეს არ გეტყვით მაგას, მაგაზე მშობლები ჯერჯერობით აი ეს აი მთლიანობაში მაგის გარეთ გამოტანისგან თავს იკავებდნენ და რატო? იმიტომ რომ ამბობდნენ ესეთ რამეს და სტრატეგია იყო ასეთი, რომ ჩვენ რო ეს საკითხები დავაყენოთ ახლა და რო ვთქვათ ტელევიზორში, რომ აი ეს გვინდა, ეს გვინდა, ეს გვინდა, ხელისუფლება აიღებს და იმ ყველაზე ადვილი გასაკეთებელი რაც არის, იმას გააკეთებს და ეს მთავარი დარჩება გვერდზე. იყო ეს სტრატეგიაც, რომ აი ეს დაუშვათ იმ პრობლემას, აი ცურვა თუ ფიზიო და ასე შემდეგ, იმას მიიწერს, იმას და ეს მთავარი დარჩება. ამიტომ მშობლები ახლა ამას ჯერჯერობით იმ დამატებით საკითხებს, რაც ძალიან ბევრია, ამას აქტიურად არ უკეთებენ, იმას რა ქვია, ტირაჟირებას, იმიტომ რომ მთავარი მოთხოვნა რჩება, ესე იგი მედიკამენტები, გამოკვლევები, რომელიც განაცხადეს, რომ გააკეთებენ და პარალელურად იქნება ეგ საკითხებიც. ეხლა ჩვენ მიტომ ვითხოვთ, ეხლა ეგ ამდენი ხანია, ორი თვეა პრემიერ-მინისტრთან შეხვედრას რო ვითხოვთ, რომ ეგ საკითხები ყველა ერთად უნდა დადგეს მერე. სახელმწიფომ, მოკლედ რა არის, იცი? ეს ბავშვები უნდა იყონ სახელმწიფო აღრიცხვაზე. რეალურად. სახელმწიფო აღრიცხვა, სამედიცინო აღრიცხვაზე, რაც იმას ნიშნავს, რომ მათი ყველა საჭიროება უნდა იქნას შესწავლილი, დადგენილი და სახელმწიფო უნდა იზრუნოს ამის დაკმაყოფილებაზე. რატო? რაშია იცით საქმე? როდესაც ადამიანი იმყოფება სიცოცხლისათვის საშიშ მდგომარეობაში, ეს არის ბავშვი. ჩვენ გვაქვს ბავშვთა უფლებების კონვენცია, ჩვენ გვაქვს ბავშვთა კოდექსი, ჩვენ გვაქვს კონსტიტუცია. ბავშვზე როცა არის საუბარი, იქ უკვე სახელმწიფოს ვალდებულება ირთვება პირველ რიგში. ბავშვის სიცოცხლეზე როცა არის საუბარი, საერთაშორისო სამართლებრივი და კონსტიტუციური და შიდა სამართლებრივი ვალდებულებით ეს უკვე სახელმწიფოს პასუხისმგებლობაა. ხო, და ამიტომ აქ სხვა არ არსებობს სხვანაირი რაღაც მექანიზმი. დააკვირდით, აი ყურადღებით, ალბათ ვინც უსმენთ პატივცემულო მეგობრებო, მაყურებლებო, რასთან გვაქვს საქმე? ესე იგი, ნებისმიერი პრობლემა, რომელიც სახელმწიფომ თავისით უნდა გადაჭრას, აი თუნდაც ამაზე რომ ვსაუბრობთ ეხლა, რომ სასარგებლოა ფიზიო ვარჯიშები, რომ მათ ესაჭიროებათ უნდა ქონდეთ ბასეინი რაღაცა, რომ ცურვა სასარგებლოა, რომ მათ უნდა ქონდეთ უფასო კონსულტაციის საშუალება, რადგან სისტემატიურად ესე და თანაც ბევრი არ არის ესეთი ავადმყოფი. ამას ყველაფერს სჭირდება გაფიცვა. გაფიცვა წვიმაში, ქარში, პროტესტი. ხო, პროტესტი, გაფიცვა, შეკრება, ეგ არის გაფიცვა. აქცია, აქცია. უნდა, ესე იგი, მიაღწიო, თუ მიაღწიე ისეთ, მთელი ძალისხმევი, თვეები უნდა დაგჭირდეს, ხან მარშები მართო, ხან ის მართო. სად არის სახელმწიფო? სახელმწიფოს ვალდებულება სად არის? სახელმწიფოებრივი პასუხისმგებლობა სად არის ხელისუფლებისა? როდესაც არჩევნებია და სამოთხესავით დაგიხატავენ მომავალს ხოლმე. რატომ თავისით არ აკეთებს? რატო ჭირდება ამას გაფიცვები? ეს არ იცის ჯანდაცვის მინისტრმა, რომ ეს აუცილებლად ჭირდება ამ 100-მდე ბავშვს? 100-მდე ბავშვს რა გაუხდათ? ხო? ყველა ჩინოვნიკი არის მილიონერი, ყველა პარლამენტარი არის მილიონერი. ყველა სკამი ნაყიდი აქვთ. და ეს ჩვენ 1 მილიონებზე კი არ ვლაპარაკობთ, მილიარდერები ძალიან ბევრი გახდნენ საქართველოში. ხო და ამ დროს აი რაღაც 100 ბავშვია სულ მთელს სახელმწიფოში. ხო და ამას სჭირდება გაფიცვები თურმე რომ ფიზიო ვარჯიშები დაუნიშნონ და ბავშვმა მაშინ იბანოს. ხო, არა, ფიზიო ვარჯიშებზე ჩვენ გაფიცვები შეიძლება არ დაგვჭირდა, აქციები შეიძლება არ დაგვჭირებოდა, უბრალოდ ხო გეუბნებით, მშობლების აქციები ჩვენ დავიწყეთ გამომდინარე ამ ორი მთავარი მოთხოვნიდან, თორე მაგ შემთხვევაში, მაგრამ იდეაში ეგეც სახელმწიფოს თავისით უნდა მოეგვარებინა, ეგეც უნდა მოეგვარებინა. გინდაც ეს კაცო კონსულტაცია 100 ლარი გახდა და კი არ შეამცირეს, გააძვირეს და 300 გაუხადეს ჯარიმები ხო და ეგეც. 100 ბავშვის, აი თქვენ მათხოვრებო, აი ხელისუფლებას და ხელისუფლებას მივმართავ, აი თქვენ მათხოვრებო თქვენ. 100 ბავშვს რო 200 ლარით მეტი გადაახდებინო. სულ რამდენია, აი დაფიქრებულ ხართ მაგაზე? აი სირცხვილი აღარა გაქვთ საერთოდ? ნუ არ ვიცი მე, აი ამის შემდეგ შეიძლება თქვა რომ ეს ანტიხალხური მთავრობა არ არის, ხელისუფლება არ არის? იცით რა არის, მე ახლა მაგ საკითხებზე ბევრი მშობელი არ საუბრობს, მაგრამ მე პრობლემა არა მაქვს, იმიტომ რომ მე რატომაც არა, კაცო, თუ ითხოვთ, ისიც უნდა დააყენოთ და ისიც უნდა დააყენოთ და დავდგეთ და საყოველთაო იმაში გადავიტანოთ ეს მოთხოვნა. 100 ბავშვია სულ. რა გახდა 100 ბავშვის ის რომ აი ეს ამითი შეუწყო ხელი. მე დიდი ხანი, მე მაგ თემაზე უკვე ტელევიზორში დიდი ხანია ვლაპარაკობ, სანამ დიუშენზე აქციები დაიწყებოდა. ამიტომ მე ჩემ აზრს ისევ გავიმეორებ. ჩვენ გვყავს ხელისუფლება, რომელმაც დაკარგა ხალხის წინაშე ანგარიშვალდებულება დაკარგა და ხო დიდი ხანია. არც ქონია. დაკარგვა ის არის რო გექნება და მერე დაკარგავ, მაგრამ როდის ქონდა არც ერთი ხელისუფლებას მოყოლებული შევარდნაძიდან სააკაშვილი, ივანიშვილი, არც ერთს არ ქონია პასუხისმგებლობა და ის იმიტომ ეს ქვეყანა გაპარტახებული და ხო, ანუ რა როგორ არის ჩვენ ქვეყანა მოწყობილი უნდა იყოს ასე. ხო, პოლიტიკური კონკურენცია ხო უნდა არსებობდეს. რომ ის ხელისუფალი, რომელიც რა ასეთ რამეს აკეთებს, ისეთი დოზით შეიძლება დაკარგოს რეიტინგი, რომ მას ფულის გადახდა ურჩევნოდეს რეიტინგის დაკარგვას. ანუ არჩევანის წინაშე რო დგას ხელისუფალი და ფიქრობს, რომ აი ამ ბავშვების დასახმარებლად მე მჭირდება დაუშვათ 50 მილიონი, დაუშვათ. თუ ეს 50 მილიონი მე არ გამოვძებნე, მაშინ ისე დავკარგავ მე რეიტინგს მოსახლეობაში, რომ წავაგებ 2028 წლის არჩევნებს დაუშვათ, ხო? მე ამ არჩევნებზე კატასტროფულ შედეგებს მივიღებ, იმიტომ რომ მოსახლეობა მხარს აღარ დამიჭერს, იტყვის, რომ ვინ არიან კაცო ეს მკვლელები, ვინ არიან ესენი ბავშვები, არ ბავშვებს არ ინდობენ და ვის დაინდობენ, ანუ ხელისუფლება, რომელიც რეიტინგზე ზრუნავს, ამას არ გააკეთებს და მე მგონი ეს აღარ არის ხელისუფლება, რომელსაც რეიტინგი აინტერესებს. და ეს არის პრობლემა, ეს სერიოზული პრობლემაა. ყველა ხელისუფლებას დემოკრატიულ სახელმწიფოში ყველა ხელისუფლება უნდა ზრუნავდეს იმაზე, რომ არ დაკარგოს რეიტინგი, ის რა ქვია იმას? ხალხის დობა არ დაკარგოს, ხალხის დობა არ დაკარგოს და თუ არ გაინტერესებს ახლა ხალხის დობა, მაშინ რა წამოწვევი და იტყვი, რომ რაც გინდა ის ქნა, რაც გინდა ისქენი, გინდა ქუჩაში გადი, გინდა აპროტესტე. აგერ ბატონო ჩემო, ესე კარვის და პუფის შეტანა გუშინ ერთი ამბავი დაგვაწიეს პოლიციას, იმ რიგით პოლიციელებს რას ვერჩი ბრძანებას ასრულებდნენ და თვალებში ძლივის გვიყურებდნენ ის რიგითი პოლიციელები, თვითონ ეცინებოდათ რაღაც სისულელეებზე, 20 პოლიციელი დააყენეს ესე პუფის წინ, ანუ პუფის შეტანაზე დაგვიდგა წინ 20 პოლიციელი და ერთი საათი ვკამათობდით პუფის შეტანა შეიძლება თუ არ შეიტანება საზოგადოებრივ სკვერში. და სათითაოდ გავიარეთ ის კანონის მუხლები და ვეკითხები ბიჭო, აი ამ კანონით მიგრძალავ, ამით მიგრძალავ, ამით თუ ამით მიგრძალავ. ვერც ერთი კონკრეტული მუხლი და პუნქტი ვერ მითხრა და მეუბნება ბოლოს ერთმა მითხრა რომ კანონი რა შურაშიო ესეთი რაღაც წამოცდა. გულწრფელად წამოცდა, იმიტომ რომ ის უკვე მიეჩვია ისეთ აზროვნებას, რომ ზემოდან, ანუ რაც არის დირექტივა, ის დირექტივა უნდა შეასრულოს და დირექტივა უფრო მაღალია ვიდრე კანონი. ასეთ აზროვნებასაც მიეჩვია პოლიციელი და მე გულწრფელად წამოცდა ესეთი რაღაცა. ხო და ეს არის აქ კიდე სხვა მომენტიც არის რა. ჩვენ ვართ ისეთ ვითარებაში, სადაც თვითონ პოლიტიკურ ვითარებაში, სადაც ხელისუფლებას არ უნდა, რომ რაიმე ხმაური არს, რაიმე პროტესტი არსებობდეს და ხმაურით მიიღო რამე შედეგი. ანუ მაგალითად, არის რაღაც ხალხი, არის რაღაც ფენა, რომელიც დაჩაგრულია, ხო? გამოდის ქუჩაში, იბრძვის თავისი უფლებებისთვის და იმარჯვებს. აი ეს პრეცედენტი თუ ახლა შეიქმნა, რომ ადამიანებმა წმენა არ უნდა გაჩნდეს თავისი უფლებების დასაცავად იბრძოლეს ქუჩაში და მიიღეს შედეგი, აი ეს პრეცედენტები თუ შეიქმნა, მერე გამოვლენ მაღაროელები,. მერე გამოვლენ მეშახტეები, მერე გამოვლენ ეს რა ქვია მეთანხმებით, კი. და ესენი რა ქვია, პაციენტები, რომ კონკრეტული პაციენტები და ასე შემდეგ, ხო? და აი კარგით. დავუშვათ ეხლა კვლავ გაგრძელდა ასე და არ მოგაქცია ყურადღება არავინ კიდევ რამდენიმე ხანი. კი. როგორ აპირებთ აი გაგრძელებას, პროტესტის გაგრძელებას როგორ აპირებთ მომავალში? რას გიგებთ? იცი რა არის, თვითონ მშობლებშიდაც არის სხვადასხვა მოსაზრებები. ზოგიერთი მშობელი უფრო რადიკალური ზომების მოხრია, შიმშილობა, უფრო რადიკალური ფორმები, მაგრამ მეორე საკითხი რა არის, რომ ჩვენ რო ახლა შიმშილობა დავიწყოთ ახლა, ხო? ეს ბავშვები ხო მის მოსავლელია, ჩვენ ყოველდღე ხო უნდა მოვუვაროთ ჩვენ შვილებს. მერე იმასაც ვეღარ მივხედავთ. აქაც არა, შიმშილით არ შეუწუხდებათ გული თქვენ რო შიმშილობა დაიწყოთ. აგერ მაღაროელები ხო შიმშილობდნენ მან. ხო. იქ შიმშილობდნენ ჯერ მე-20 დღე იყო მგონი რო წამოვიდნენ 20 დღე იქ იშიმშილეს ჭიათურაში. მერე აქ გამოვიდნენ, აქ გააგრძელეს კიდევ. ხო. დაახლოებით ორი კვირა. არავინ არ გამოხედა. არავის არ შეუწუხდება გული თქვენზე რომ შიმშილობა დაიწყოთ. არა, ამ გული შეწუხების ხო, მაგას ვეთანხმები. არ ნერვიულებს მაგაზე კი, კი, არა, გული შეწუხება რო არ იქნება მაგის ესე მგონია მეც. უბრალოდ აქ საუბარია რომ საზოგადოება გამოაფხიზლო. ხალხი გამოაფხიზლოს ვარიანტი. თუმცა ესეც არ არის ძალიან ადვილი ამბავი. ჩვენი საზოგადოება სამწუხაროდ ჩამოყალიბდა და უფრო სწორედ ჩვენი საზოგადოებაში არის ორი მიმართულება რა. სხვისი ჭირი ღობეს ჩხირი მიმართულება, რომელიც საკმაოდ უკვე ფეხგადგმულია ადამიანებს უკვე აქვთ ეს განცდა, ნაწილს აქვს განცდა, რომ არავის არაფერი არ იშველება, ჯობია ჩემ თავს მივხედო, ჯობია ჩემ თავს მივხედო და ამ ქვეყანას მაინც არაფერი არ იშველება. და მეორე მიმართულება არის, რომ ჩვენ უნდა ესე იგი ერთად უნდა დავდგეთ ყველა პრობლემის მოსაგვარებლად, მათ შორის ერთმანეთის დასახმარებლად და ამით ქვეყანას გადავარჩეთ. ხო და ეხლა ეს ჩვენ ვდგავართ ეხლა გზა შესაყარზე. ჩვენ არ წავალ, ან წავალთ იმ სხვისი ჭირი ღობეს ჩხირის მიმართულებით და ყველას გაუჯდება ეს განცდა, ან წავალთ იმ მიმართულებით, რომ ერთმანეთთან დგომა არის პრობლემის მოგვარების აუცილებელი გზა და თანაგრძნობა და თანადგომა და სოლიდარობა და კონსოლიდაცია. ან მაგ მიმართულებით წავალთ. ეს შეიძლება არ იყოს გამოცდაც, ანუ რაღაც ისტორიული გამოცდა, რომელიც ჩვენ უნდა ჩავაბაროთ. და ეს ჩვენი ბავშვები ამ შემთხვევაში მოექცენ აი ამ გამოცდის ეპიცენტრში. ჩვენი ბავშვები მოექცენ ამ გამოცდის ეპიცენტრში და საზოგადოება რას იზამს ახლა ჩვენ ბავშვებს მიატოვებს და იტყვის რომ აჰა, ვერაფერს ვერ უშველით მაინც და არაფერი ეშველებათ ამ ბავშვებს, ან საზოგადოება გვერდში დაუდგება, იბრძოლებს და კიდევ უფრო გადიდდება, გაბევრდება და ასე შემდეგ. ეხლა მარში რო გვქონდა ჩვენ, მაგალითად ბოლოს ყოველ კვირას გვაქვს დიუშენის მარში. ეხლა ესე გამოვაცხადეთ. და მე ვთქვი ასეთი რამე, რომ არანაირი სიმბოლიკა არ მოიტანოთ ჩვენ მარშებზე, რომელიც იწვევს ადამიანებს შორის გახეთქილებას. კი. ზოგს მიშა არ ევასება კაცო ეს მიშა, ხო? მიშას ბანერი ზოგს კი ძალიან ბევრს ადამიანს არ მოწონს მიშას ბანერები და იძახის რომ ეხლა მიშას ბანერს თუ აფრიალებ, ხო? მე იქ არ მივალ იმ აქციაზე. კიდე ზოგი ამბობს, რომ სხვათა შორის მერე ჩვენ მე ძალიან ბევრმა მისაყვედურა, რომ შენ რო ამბობ რომ სიმბოლიკას, რომ აი ევროკავშირის დროშა რომ მოვიტანო რაო? ევროკავშირის დროშაო. მე ვუთხარი მოიტანე ახლა ევროკავშირის დროშაზე ხო არ იმას ხო რა ქვია ხო არ გავჭედავ კაცო და ასე ახლა ევროკავშირის დროშას და რა ვიცი ხო 1000 რამეა რაც შეიძლება ადამიანმა თვითონ მოიტანოს თავისი სიმბოლიკა, მაგრამ მაინც მე ასეთი რაღაცა ვთქვით, რომ ამ აქციაზე რა საჭიროა ან ევროკავშირის დროშა ან რა ქვია იმას გინდა ნებისმიერი სახელმწიფო და არა ხო მესმის არა რა იყო ეს არა მესმის აბსოლუტურად არაპოლიტიკური. აი პოლიტიკური არა იცი რა აი მაგაზედაც იყო პრეტენზიები რომ თქვენ ფულების დაწერა აფუჭებს საქმეს არა გეტყვი მაგაზეც რომ იყო მაგაზეც პრეტენზიები რომ თქვენ მშობლები და მე არ ვამბობდი მაგას მაგრამ ზოგიერთი მშობელი ამბობს რომ ჩვენი მოთხოვნა არ არის პოლიტიკური და ჩვენ პოლიტიკურ მოთხოვნას არ ვაყენებთ და ასე რატო ამბობთ რომ არ არის პოლიტიკური? წამალს რო ითხოვ აბა 100 მილიონიან წამალს რო ითხოვ ბიუჯეტიდან პოლიტიკური მოთხოვნა აბა რა არის? აი ეს პრეტენზიებიც იყო ამ ჩვენი მშობლების მიმართ. მაგრამ ეხლა მშობელი რომელიც ამ მდგომარეობაშია, ხან ისე იტყვის, ხან ასე იტყვის, ეს იმათ რაღაც ხო არა, თეორიის და სახელმძღვანელოების დონეზე ყველა ხო არ ისაუბრებს. და მეორე საკითხი. იგივე ეხლა თუნდაც აი დროშებთან დაკავშირებით რა, პირდაპირ ვიტყვი რა, რომ. კაცო, ხო, პრეტენზია და რა იყო, იცით, აი ჩვენს მიმართ ისა რომ თქვენ ხო წამალს ხო ევროპიდან ითხოვთ, ხო და ეხლა მე რო ევროკავშირის დროშა მქონდესო აქციაზეო რა პრეტენზია გაქვთ? მე ვთქვა არ მაქვს პრეტენზია, კაცო, მოიტანეთ ევროკავშირის დროშა, არ მაგაზე არაფერს არ გეტყვით, მაგრამ მთლიანობაში მე განცხადება რო გავაკეთე, კიდე ერთხელ განვმარტავ აქ თქვენს მაყურებლებთან, რომ და სხვათა შორის ამ ჩვენ აქციაზე არც ქონდა ვინმე სხვა დროშები მოტანილი. განცხადება რო გავაკეთე, ეს განცხადება იყო ასეთი. ნებისმიერი სიმბოლიკა, რომელიც საზოგადოებაში იწვევს აზრთა სხვადასხვაობას. თქვენ თვითონ იფიქრეთ, რა არის ეს სიმბოლიკა, რომელიც საზოგადოებაში იწვევს აზრთა სხვადასხვაობას. თქვენ თვითონ იფიქრეთ და თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ. იმიტომ რომ საქმე ეხება ბავშვებს. ერთი თემა, რომელმაც უნდა გაგვაერთიანოს. ხო და დანარჩენი ახლა ამის იქეთ ქართველები ხო ვართ ყველა რა? ქართველები ვართ. ბავშვები ხო ყველას გვიყვარს, ყველას გვიყვარს. ბავშვების გადარჩენა ხო ყველას გვინდა, ყველას გვინდა. ხო და ახლა ავიღოთ თემა, რომელიც გვაერთიანებს და აი ამ თემის ირგვლივ გავერთიანდეთ. მერე ავიღოთ მეორე თემა, რომელიც გვაერთიანებს და იმ თემის ირგვლივ გავერთიანდეთ. მერე მესამე თემა და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ქართველებმა ზოგადად უნდა მოვძებნოთ გამაერთიანებელი წერტილები, რათა ეს პრობლემები დავძლიოთ. თუ ასე ყოველთვის რაღაც გამყოფი ხაზები ვეძები, გამყოფი ხაზები იყო ჩვენ შორის, მერე ქართული ოცნება მაგას აკეთებს სხვათა შორის. ქართული ოცნება სპეციალურად ქმნის და აძლიერებს გამყოფ ხაზებს და თუ არ არის გამყოფი ხაზი, იმას სპეციალურად გააჩენს. ან სპეციალურად გააძლიერებს. მაგას ვაკეთებთ ეხლა ბატონო კახა, ჩვენ იცით რომ ვართ არაპარტიული გაერთიანება. 24 მაისს ჩვენ მაგას ვაკეთებთ ეხლა რუსთაველის ძეგლთან. კვირა დღე არის საღამოს 18 საათზე. და ასეთი მოთხოვნებია, რომელიც ქართველებს დიდი ხანია უკვე აწუხებს. 24 საათი. 24 საათის განმავლობაში ელექტრონულად იყიდება საქართველო. აი საქართველოში არსებული მიწები. წარმოიდგინეთ, ესე იგი ხელი მოუწერეს გალფის ქვეყნებს. ეს გალფის ქვეყნებია საუდის არაბეთი, ემირატები, კუვეიტი, ომანი, ბაჰრეინი და რომელიღაც გამომრჩა კიდევ, კატარი. აი ამ ექვსი სახელმწიფოს ვიზა თუ აქვს იმ 17 სახელმწიფოს, აფრიკული სახელმწიფოს და აზიური სახელმწიფოების იმ ქვეყნებს, რომლებზეც აი ამ გამყიდველმა მთავრობამ ხელი მოაწერა და არა მხოლოდ ვიზა, ბინადრობის მოწმობა რო ქონდეს ნიკარაგუელს, ყატარისა, რა შუაში ვართ ჩვენ? შეუძლია საქართველოში უვიზოდ შემოვიდეს, გესმით? ეხლა ეს სახელმწიფოები 17 არის მილიარდამდე მაცხოვრებელი. მილიარდამდე ადამიანი რო აქეთ დაიძრას. სულ ყველა არ წამოვა მართალია, მაგრამ ამ პატარა სახელმწიფოსთვის რაღაცა ნაწილი რო დაიძრას, აქ იქნება წალეკავს ის მიგრაცია მით უმეტეს ცეცხლშია გახვეული აქეთ ახლო აღმოსავლეთი და ისევ შეიძლება განახლდეს ახლო მომავალში. მერე აგერ ნახეთ არაბული ქალაქების მშენებლობა დაგვიანოს ეს, კვარტლები უნდა აშენონ კიდევ. დავით გარეჯი ვერაფრით ვერ გავარკვიეთ, გაიყიდა თუ არა. მოკლედ ჩვენ აი კატეგორიულად უნდა აიკრძალოს ამდენი ბინადრობის მოწმობების გაცემა. საერთოდ კატეგორიულად აი სასწრაფოდ უნდა დაიხუროს ეს თემა და აიკრძალოს. სულ უცხოელები ბინადრობის მოწმობებს ანიჭებენ და ყიდულობენ ახალ-ახალ ბინებს, უშენებენ და უშენებენ კორპუსებს. აი ამ ყველაფრის გამო ჩვენ ვაკეთებთ საპროტესტო აქციას. და ეგ სტატისტიკები დათვლილია ისე, რამდენი უცხოელი შემოდის და ბინებს ყიდულობს და მიწებს და ასე შემდეგ. ეს სტატისტიკურად დათვლილია. ყველაფერს ვადგენთ და ყველაფერს იმას შვებით აქ გვაქვს ჩვენ აი ესე ამ სიმაღლეზე დაწყობილი ეს ნაწილია კიდევ. საჯარო რეესტრიდან ამონაწერები ოფიციალურად რამდენი მიწაა გაყიდული უცხო ქვეყნის მოქალაქეებს. განსაკუთრებით ამ ბოლო პერიოდებში, ესე იგი, მთელი არაბებია შემოსეული, ესე იგი, გარშემო მთლიანად სულ გაყიდულია თბილისის გარშემო, აი მაღლა ტაბახმელა, კოჯორიკით რო ახვიდე, იქით ბაზალეთზე იცით რა ხდება კახეთში, ქართლში, ყველგან მომდგრები არიან აბსოლუტურად გოროვანი, წეროვანი, ნუ ის ჩახედვა აღარ მინდა ეგ მაშინ ეკონომიკური ექსპანსია შეიძლება გამოდოს. ჩვენ არ ვიცი. აუცილებელია ქართველმა დროზე გამოიფხიზლოს ეხლა და თუ მასიურად გამოვა 24 მაისს და როგორც იქნება თუ გამოიღვიძებს ქართველი ხალხი, ზოგიერთა. ფილიკობს, რომ აი მერე ბოლოს გამოუშვებენ და ამით დამთავრდება. არაფერი ბოლის გამოშვება არ იქნება. ჩვენ არა ვართ რომელიმე თაღლითი პარტია, რომ იქ რა ვქვია, ეგრე მარტივად დავასრულოთ ყველაფერი. ჩვენ მივაყენებთ ამ ხალხს, მარშ გავმართავთ, მოვალთ იქ კანცელარიასთან, სადაც გეხართ და მერე მოუწევთ პასუხების გაცემა ხელისუფლებას და აბა ერთი ვნახოთ დიდძალი ხალხი გამოვიდეს და მერე ვნახოთ თუ არ ჩამოცუნცულდებიან დაბლა ხელისუფლების. ჩვენ ერთი ის გადაკვეთა გვაქვს მათ, ჩვენ ყოველ კვირას ასევე რუსთაველის მეტროდან გვაქვს დაანონსებული ეს დიუშენის მარში, მაგრამ რომელ საათზე აკეთებთ? ჩვენც 18 საათ, ჩვენც 6 საათზე გვაქვს, მაგრამ შეიძლება მაშინ მაგ შემთხვევაში თქვენ რახან 24-ში შევაერთოთ. კვირა უწევს. არა, რახან თქვენ უკვე დაანონსებული გაქვთ ეგა. დროს გადმოვწევთ ბოლო-ბოლო 1-2 საათით აქეთ გადმოვწევთ და შეიძლება ისე გავაკეთოთ, რომ არ დაემთხვეს. მოვიფიქროთ და შეიძლება კიდევაც ერთად იმას ვთქვათ, თქვენც შემოგვიერდით, თქვენი პრობლემები დააყენეთ იქ თქვენც ისე ერთი და იგივე ხალხი, სავარაუდოდ ძალიან ბევრი ერთი და იგივე ხალხი მანამდე რას ვიძახი, იცი ბატონ კახა, მანამდე შეიძლება რაღაცა შეიცვალოს კიდევ, ხო, თქვენდანაც. ამიტომ შეიძლება უკიდურესად კიდევ უფრო დაგეძაბოთ და უფრო ხო, არ ვიცი ჩვენ არ ვიცით რა მობრძანდეთ, გამოვა თქვენი წარმომადგენელი და იტყვის რაც სათქმელი აქციას. ეგ ერთი და მეორე კიდევ მე მინდა გითხრათ რომ ნებისმიერ დროს თუ გინდა უფრო ფართო შემადგენლობით მობრძანდით და ნებისმიერ დროს დამირეკეთ და თუ რამე ისეთი ახალი იქნება, აუცილებლად დაგითმობ ეთერს და გამობრძანდებით. კიდევ რა მინდოდა მეთქვა, რამე სხვა დაამატებ. ხო, დავამატებ იმას, რომ ჩვენ ხვალ გვაქვს შეკრება ბიძინა ივანიშვილის რეზიდენციასთან საღამოს 7 საათს. დიუშენის მშობლებმა გუშინ დავაანონსეთ, იმიტომ რომ კანცელარიასთან ჩვენთან არავინ არ გამოვიდა, უკვე ორი კვირა ვართ იქ კანცელარიასთან და არავინ არ გვესაუბრება და ჩვენ ვიცით, რომ გადაწყვეტილებებს ამ ქვეყანაში იღებს ბიძინა ივანიშვილი და გვინდა რომ იქამდე ავიდეთ. და უფრო მეტი სხვაგანაც წავალთ კიდე, ანუ სხვა ადგილი, სხვა გეგმებიც გვაქვს და იქაც მივაკითხავთ, მაგრამ ხვალისთვის ავაკითხავთ 7 საათზე ბიძინა ივანიშვილის რეზიდენციასთან და ამ ხო თქვი ხო მიზეზი, მაგრამ იმიტომ რომ ის არის გადაწყვეტილების მიზეზი და გარდა ამისა, აი ნახე ჩვენ ახლა ნამდვილად იცით რომ ბიძინა ივანიშვილი ამ ქვეყანაში ის წყვიტავს საქმეებს? არა, ეგ რა კადრები გამახსენდა, იცით? ალიევი რომ იყო ჩამოსული და პრემიერი რო უკან დაყვებოდა ეგ შეასავით. მე ჩემი გამოცდილება ეხება უფრო სასამართლო სისტემას და მე ამ თემებზე ბევრი მისაუბრია ტელევიზიებში, რომ სასამართლო სისტემაში ბიძინა ივანიშვილი უშუალოდ ჩაერია. არა, ვიხუმრე მე, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეგ ამ შემადგენლობის გადმობარგებაში ქართული ოცნების მხარეს. ეგ ერთი კაცია ყველაფრის გადამწყვეტი, ვის რა ეკითხება კაცს, სასამართლო, მთავრობა, პარლამენტი, ყველაფერი არის ბიძინა ივანიშვილი, ამას რა თქმა უნდა ეხლა ეს. კაი დედიშვილია, ვინმემ რამე გაბედოს და დამთავრებულია იმის საქმე. ნუ ესეთი მოდელი ააწყო თვითონ ეხლა. შეიძლება თვითონ არ უნდოდა თავიდან, მაგრამ ფაქტია, რომ თვითონ ჩამოეკიდა ხელისუფლების სამივე შტო, სასამართლოც, საკანონმდებლოც და აღმასრულებელიც. ასე რომ გინდა სასამართლოში წადი, იქაც ივანიშვილის ის დაგვხვდება, სიტყვა დაგვხვდება, გინდა აღმასრულებელთან მიდი, იქაც ივანიშვილი და გინდა სასამართლოში, გინდა პარლამენტში მიდი, იქაც ივანიშვილის. ამიტომ ჯობია მივიდეთ ივანიშვილთან და იქ უთხრათ თავის სათქმელი. ამიტომ ერთადერთი გამოსავალია ბატონო კახა ის რომ ქართველი ერი უნდა გამოფხიზლდეს, ისწავლოს ერთად დგომის ფასი, გავერთიანდეთ და როდესაც გავერთიანდებით და სწორ გზას დავადგებით, აი ამ ხელისუფლებას მაშინვე დავასრულებთ და ბოლოს და ბოლოს უნდა მოვიდეს ქვეყანაში, უნდა მოვიდეს ქვეყანაში ისეთი ხელისუფლება, რომელსაც ხალხი აირჩიეს თვითონ და პასუხისმგებელი იქნება ხალხის წინაშე. რასაკვირველია და უნდა იყოს პოლიტიკური კონკურენცია, ანუ ხალხმა უნდა ხალხს უნდა ქონდეს არჩევანი უნდა ქონდეს ხალხს და პოლიტიკური კონკურენცია უნდა ქონდეს, რაც ხელისუფლებას აიძულებს, რომ მუდმივად იფიქროს ხალხის სამსახურზე, რომ არ დაკარგოს ის ნდობა, რაც არჩევნების შედეგად მოიღო და მომდევნო არჩევნებზე პანგურით არ გააგდონ იმიდან ქვეყნიდან. აი ეს უნდა იფიქროს ხელისუფლებამ. მოკლედ, პატივცემულო მეგობრებო, მე დღეს ალბათ რაც შემეძლო მაინც აგერ წარმოგიდგინეთ გაფიცვიდან ერთ-ერთი მშობელი. მადლობა კიდევ ერთხელ მას, ბატონ კახას და იმედია მომავალშიც თუ რამე ისეთი იქნება, აუცილებლად მოვიწვევთ და გაგაცნობთ, როგორ წარიმართება ვითარება უახლოეს პერიოდში და. ვფიქრობ, საინტერესო იყო, ბევრს აინტერესებდა რაც ხდება და რასთან გვაქვს საქმე და ფაქტია, რომ ხელისუფლება აბსოლუტურად ყურადღებას არ აქცევს და მიტოვებული ყავს აი ესეთ მძიმე მდგომარეობაში ჩავარდნილი ხალხი. მადლობ ყურადღებისთვის, კარგად ბრძანდებოდეთ.